წარმოგიდგენთ არასამთავრობო ორგანიზაციას მომავალი იწყება დღეს. Არასამთავრობო ორგანიზაცია მომავალი იწყება დღეს 2000 წელს ერთ-ერთ კომპაქტურ ჩასახლებაში აფხაზეთიდან დევნილებმა დაარსეს და იგი უსინათლო და მცირე მხედველ ადამიანებს ემსახურება. Როგორც ორგანიზაციაში ამბობენ, მათთან არ ხდება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დიფერენციაცია და დახმარების ხელს უწვდიან დევნილ და ასევე არადევნილ ბენეფიციარებს. დაახლოებით 15000-მდე უსინათლო ადამიანია საქართველოში და ჩვენი ომების შემდეგ ეს მათ რიცხვში არის ძალიან ახალგაზრდა შრომისუნარი ადამიანები, რომელთაც ამ წუთას არაფერი დასაქმება არ აქვთ, არავითარი განათლების საშუალება არ აქვთ და ყველაზე ცუდია, რომ არ აქვთ ის ტექნიკა, რითაც სარგებლობენ უსინათლოები საერთოდ მოწინავე ქვეყნებში. ჩვენს ორგანიზაციაში არ ხდება განცალკევება დევნილის, არადევნილისგან. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება ნებისმიერ მოქალაქეს, რადგანაც ინტეგრაცია საჭირო არის როგორც დევნილისთვის, ასევე არადევნილისთვის. მათ აქვთ საერთო პრობლემა, მათ ჭირდებათ საზოგადოების მხარდაჭერა, გვერდში დგომა. Როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელი მარინა მამულია ამბობს, მათი მუშაობის ძირითადი მიმართულებები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საყოფაცხოვრებო და შრომითი რეაბილიტაციაა. ასევე ზრუნავენ მათ განათლებასა და საზოგადოებაში ინტეგრაციაზე. დროა სტერეოტიპი შევიცვალოთ, რასაც ქვია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებთან ურთიერთობის. ეს არ არის მხოლოდ საკვების დარიგება, ეს არ არის მხოლოდ ფულადი დახმარება, ეს არის მათი დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობა და მეორე, რა თქმა უნდა, ყველა ისინი შეძლებენ მუშაობას, შეძლებენ ოჯახის შექმნას, შეძლებენ განათლების მიღებას, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი. სახელმწიფომ რომ შეუწყოს, იმ უნდა შევიწყოს ჩვენ ხელი ასეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმიტომ ჩვენ ვიცით, რა ჭირდება ამ ადამიანებს, ჩვენ ვიცით, როგორ უნდა გაკეთდეს ეს, როგორ უნდა მიიღონ განათლება, რა ტექნიკა ჭირდებათ და აუცილებლად უნდა იყოს ესეთი თანამშრომლობა მჭიდრო სახელმწიფო და არასამთავრობოებს შორის უსინათლო და მცირე მხედველ და საკეთილდღეოდ. ორგანიზაციამ უკვე განახორციელა არაერთი საინტერესო პროექტი. უსინათლო ბავშვებისათვის დამატებითი საშუალებებით გაახმოვანეს ქართული ანიმაციური ფილმები. პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად დანერგეს ეგრეთ წოდებული სოციალური ტაქსით უფასო მომსახურების სერვისი, რისი საშუალებითაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს საშუალება ჰქონდათ უფასოდ ესარგებლად სპეციალური მანქანით. ერთად განვახორციელეთ რამდენიმე პროექტი. გავაკეთეთ სოციალური ტაქსი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისათვის. ეს არის ადაპტირებული ტრანსპორტით მომსახურება და პირველად დანერგეთ ისიც საქართველოში. ორგანიზაცია მომავალი იწყება დღეს ამჟამად ორ ინოვაციურ პროექტზე მუშაობს. ესენია ტიფლო კომენტატორების მომზადება და მაგიდის ჩოგბურთის შესწავლა უსინათლო და მცირე მხედველი სპორტის მოყვარულთათვის. ტიფლო კომენტირება UEFA-სთან თანამშრომლობით ხორციელდება და სპორტული ღონისძიებებისთვის სპეციფიკური აუდიო აღწერილობითი კომენტირების მომზადებას გულისხმობს. მაგიდის ჩოგბურთის ეს სახეობა კი შაუდაუნის სახელითაა ცნობილი და სპეციალურად ამ კატეგორიის ადამიანებისთვისაა შექმნილი. უსინათლოთა მაგიდის ჩოგბურთი ძალიან ინოვაციური და პირველად ამიერკავკასიაში კეთდება ეს პროექტი. ეს ხოთაშორ პარალიმპიური სახეობა და ეს თამაში მნიშვნელოვანია იმით, რომ აუჯობესებს სმენას, რომელიც ასე საჭირო უსინათლო ადამიანისთვის, კოორდინაციას, ორიენტაციას. ტიფლო კომენტირებისთვის საჭირო არის დამატებითი მოწყობილობა, რომელიც უმაგრდებათ თვითონ ვინც ის სტადიონზე იმაყურებლისთვის და ერთ ყურში სიტყვაზე მას ესმის ჩვეულებრივი კომენტარი და მეორე ტიფლო კომენტირება, ეს არის ადაპტირებული გზა სიტყვაზე. თავშოთ ფეხბურთელი წაიქცა, ან სახეზე ხელი მიისვა, აი თითეული დეტალი უფრო აღქმადი რო იყოს, ამას ვხსნით, დამატებით. და ყოფილა თურმე ესეთი შემთხვევა, რომ როცა ჩემპიონატი ტარდებოდა ფეხბურთში, იმდენად აჟიტირებულები იყვნენ უსინათლოები, რომ განსხვავება არ იყო მხედველსა და უსინათლოს შორის. ორგანიზაციის მომავალი იწყება დღეს დამფუძნებელი მარინა მამული აღნიშნავს, რომ მათთან დანერგილი თითქმის ყველა წამოწყება პოლონეთის პარტნიორ ორგანიზაციებს უკავშირდება. სასიცოცხლოდ აუცილებელი და საჭირო ეგრეთ წოდებული თეთრი ჯოხიც პოლონელი მეგობრების დახმარებით დაურიგეს ქართველ ბენეფიციარებს, რითაც მათთვის ბევრი მნიშვნელოვანი საქმე მოგვარდა. მუშაობთ პოლონეთის უსინათლო დაკავშირთან, ჩამყვანილი ყავდა პროექტის დასაწყისში, როდესაც გავაკეთეთ უსინათლოთა ინსტრუქტორების მოსამზადებელი კურსები, 12 ადამიანი გადამზადდა ჯერ საქართველოში თვე ნახევრის განმავლობაში და შემდეგ ერთი თვე ის 12 ადამიანი პოლონეთში გადიოდა ძალიან საინტერესო სალიბრიტაციო ცენტრში სწავლებას. ერთ-ერთი ასეთი ბენეფიციარი სოხუმელი სერგეი ხოჯამბერდიევია. მამით უზბეკი და დედით უკრაინელი, ომის დაწყებისთანავე ჩაერთო საბრძოლო ოპერაციებში.
იგი აფხაზეთში მიმდინარე საომარი მოქმედებების დროს დაიჭრა და მხედველობა დაკარგა. ყოფილი სპეცდანიშნულების რაზმ იუპიტერის წევრი, ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენით დაჯილდოებული ოფიცერი დღეს თბილისში მარტო ცხოვრობს და როგორც თვითონ ამბობს, რომ არა ეს თეთრი ჯოხი ძალიან გაუჭირდებოდა. Без палки просто невозможно жить. ჯოხის გარეშე წარმოუდგენელია ცხოვრება. Манамде мезоблис бавшобиствис მიწევდა თხოვნა. Санам патареби იყვნენ, მეხმარებოდნენ, დამყვებოდნენ კიდეც. Мере ჩემთვის ვეღარ იცლიდნენ და მეც ოთახს მივეჯაჭვე. Ахла ამ ჯოხის დახმარებით შემიძლია ყველგან წავიდე. ძალიან მივეჩვიე, მას თავისი ღერადობა აქვს. გამოსაცვლელია, მაგრამ ისე შევეჩვიე, ახალი არ მინდა. დღეს იგი საკუთარ მდგომარეობას რეალურად აღიქვამს და ამბობს, რომ უფრო გამტკიცდა არწმენაში. ამზადებს ხის ჯვრებს. Უნდა რომ შექმნას რაღაც ღირებული, რაც სხვასაც გამოადგება. Наверное, так должно было быть, знаете. Это уже не главное. Албат ასეც უნდა მომختارიყო. ეს არა ამ თავარი. მე ვამბობ, რომ არ მაქვს პრობლემები. მე არ წუხვარ არაფერზე. შეიძლება ადრე ვიყავი კიდე ცუსტი, მაგრამ ახლა სხვანაირი ვარ. ელექტროსალამური მინდა გავაკეთო. აქამდე ელექტროგიტარაზე უკრავდი. არც ისე კარგად, მაგრამ მაინც უკრავდი. ახლა მინდა ელექტროსალამური კაბელით, პედალით სამგზ გავუკეთებ, რომელზეც მიკროფონის დარეგულირება იქნება შესაძლებელი. ეს ძალიან კარგი რამე იქნება. თუმცა ვნახოთ რა გამომივა. სოხუმელი სერგეი ხოჯამბერდიევი იმ მრავალთაგანია, ვინც გამოსცადა, რას ნიშნავს იყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი და რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებაში ინტეგრაცია. სჯერა, რომ მისნაირი ადამიანებისთვის მომავალი იწყება დღეს.